ველამშვიდობისა საქართველოს დღეს 26 ნოემბერია უყურებთ კურიერს 8 საათზე. უმაღლესი განათლების რეფორმა და Eagle Hills-ის პროექტი ამ ორ აქტუალურ თემას შეეხება პარლამენტში დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრი. ირაკლი გობახიძე საკანონმდებლო ორგანოში ინტერპელაციის წესით ქართულმა ოცნებამ მიიწვია. მთავრობის მეთაური უპასუხებს დასმულ შეკითხვებსაც, რის შემდეგაც რეგლამენტით გათვალისწინებულია დებატები და სიტყვით გამოსვლები. პრემიერს პარლამენტში 12 საათისთვის ელოდებიან. პრემიერ-მინისტრი უპასუხებს ორ ძირითად საკითხთან დაკავშირებით. ეს არის ძალიან დიდი საზოგადოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე, პირველი განათლების რეფორმასთან დაკავშირებით, მეორე იმ მნიშვნელოვან პროექტთან დაკავშირებით, რომელიც ხორციელდება საქართველოში, რომელიც შეეხება Eagle Hills-ის. ეს პროექტი არის, რა თქმა უნდა, უპრეცედენტო და ამ პერიოდის განმავლობაში ძალიან ბევრი კითხვაზე იქნა გაცემული პასუხი, მაგრამ პრემიერ-მინისტრი კონკრეტულად ყველა საკითხთან დაკავშირებით საზოგადოების ძალიან დიდი ინტერესებიდან გამომდინარე, ყველა კითხვასთან დაკავშირებით გასცემს კონკრეტულ პასუხს. მნიშვნელოვან ინვესტიციას გამოუჩნდნენ უკვე მტრები, ესენი არიან რადიკალი პოლიტიკური ჯგუფები, ძირითადად რომლებიც ცდილობენ, რომ ამ თემაზე, რომელიც საზოგადოებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და სენსიტიური, ამ თემაზე პოლიტიკურ მანიპულირებას ჩვენ კიდევ ერთხელ მოვისმენთ პრემიერის მხრიდან ამომწურავ პასუხებს იმასთან დაკავშირებით, რაც საზოგადოებას აინტერესებს და რაც საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ევროკავშირის მართლმსაჯულების სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება ერთი სქესის მოქალაქეებთან დაკავშირებით ამ დრომდე განხილვის თემაა ქართველ პოლიტიკოსებს შორის. მართლგუნდში ამბობენ, რომ მათი პროგნოზი გამართლდა და ევროკავშირის სახელმწიფოებს უკვე ავალდებულებს ერთნაირსქესიანთა ურთიერთობა დააკანონოს. ევროკავშირის მართლმსაჯულების სასამართლოს დადგენილებით ევროკავშირის ქვეყნებმა უნდა აღიარონ ერთნაირსქესის მოქალაქეებს შორის ქორწინება, რომელიც კანონიერად არის გაფორმებული სხვა წევრ სახელმწიფოში. კერძოდ, სასამართლო განიხილავდა პოლონეთის შემთხვევას, რომელმაც არ აღიარა საკუთარი ქვეყნის ორი მოქალაქის მიერ გერმანიაში გაფორმებული ქორწინება და დაადგინა, რომ ვარშავას გადაწყვეტილება არასწორია. რომ ევრობიუროკრატია მოვიდოდა დრო და ყველა წევრ-ქვეყანას დაავალდებულებდა, რომ ერთსქესიანთა ქორწინება ყოფილიყო სავალდებულო. თორსა ჩვენ გვეუბნებოდნენ, რომ ვინ გაძალებთ, რომ ერთსქესიანთა ქორწინება დაკანონდეს და ასე შემდგომ. ეხლა რაღაც იტყვიან, როცა ევრობიუროკრატიამ მართლმსაჯულებამ პირდაპირ დაავალა წევრ სახელმწიფოებს, რომ ოჯახად მიიღონ ერთნაირსქესიანი ადამიანების დაქორწინება. ეს არის ზუსტად ის რეალობა, რა რეალობასაც ჩვენ არასოდეს საქართველოში არ მივიღებთ. ნიკა მელიას სასამართლოს უპატივცემულობის ეპიზოდზე გადაწყვეტილება მოსამართლემ დღეს უნდა გამოაცხადოს, ხდომას ბრალდებულიც დაესწრება. საქმე ეხება 30 მაისს გამართულ პროცესს, სადაც კოალიცია ცვლილებებისთვის ლიდერს პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისიაზე გამოუცხადებლობის გამო მოსამართლემ 8 თვით პატიმრობა შეუფარდა. გადაწყვეტილების კითხვის დროს მოსამართლე ზვიად შვანგირაძეს მელიამ წყალი შეასხა. აღნიშნული ქმედებისთვის გათვალისწინებულია 2 წლამდე თავისუფლების აღკვეთა, როგორ იქნება ვერდიქტი, მოსამართლე ელენე გოგუაძემ გადაწყვეტილება 3 საათისთვის უნდა გამოაცხადოს. ათონელის სასახლესთან 4 ოქტომბერს განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით დაკავებული პოლიტიკოსების წინა სასამართლოს ხდომა დღეს ტარდება. მხარეები მტკიცებულებების დასაშვებობაზე ემსჯელებენ. ბრალდებულები არიან პაატა ბურჭულაძე, მურთა ზოდელავა, ირაკლი ნადირაძე, პაატა მანჯგალაძე, ლაშა ბერიძე, ირაკლი შაიშმელაშვილი და კიდევ 5 პირი. მათ სტრატეგიული და განსაკუთრებული მნიშვნელობის ობიექტების ხელში ჩაგდებისა და ბლოკირების ჯგუფურად მცდელობას, ასევე ჯგუფური ძალადობის ორგანიზებასა და ხელმძღვანელობას, სახელმწიფო ხელისუფლების დამხობის მოწოდებას ედავებიან, რაც რამდენიმე წლიან პატიმრობას ითვალისწინებს. იყო მცდელობა იმისა, რომ მათ ხელში ჩაეგდოთ განსაკუთრებული მნიშვნელობის სახელმწიფო სტრატეგიული ობიექტი. რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს ყავდა თავისი ორგანიზატორთა ჯგუფი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მართლმსაჯულების წინაშე მოხდეს მათი წარდგომა ამ თვალსაზრისით და მათ შესაბამის ქმედებებს მიეცეს სამართლებრივი შეფასება, რაც დარწმუნებული ვართ, რომ მოხდება კიდეც სამართლიანი სასამართლოს პირობებში.
შეერთებულმა შტატებმა და უკრაინამ სამშვიდობო გეგმაში წაყენებულ უმეტეს საკითხებზე კონსენსუსს მიაღწიეს. ინფორმაცია CNN-მა წყაროებზე დაყრდნობით გაავრცელა. მედია წერს, რომ შეუთანხმებელი 3 პუნქტი რჩება. მათ შორის უნდა დათმოს თუ არა უკრაინამ ის რეგიონები, რომლის ანექსიაც რუსეთმა განახორციელა, თუმცა ამ დრომდე სრულად არ დაუკავებია. წყაროს თქმით, გადაწყვეტილება საკითხზე ჯერ მიღებული არ არის. ABC News-ის წყაროს ინფორმაციით არსებობს რამდენიმე მცირე დეტალი, რომელიც გასარკვევია, თუმცა უკრაინელები თანხმდებიან სამშვიდობო შეთანხმებას. ცნობილია ისიც, რომ ტრამპის 28 პუნქტიან სამშვიდობო გეგმაში ახლა უკვე 19 პუნქტი დარჩა. Financial Times-ი წერს, რომ უკრაინა სავარაუდოდ დათანხმდა ჯარისკაცების რაოდენობის შემცირებას, გამოცემას ინფორმაცია უკრაინის პრეზიდენტთან დაახლოებულმა მაღალჩინოსნებმა მიაწოდეს. ამერიკის სამშვიდობო გეგმის დეტალების განსახილულად ტრამპის სპეციალური წარმომადგენელი სტივ ვიტკოფი ვლადიმერ პუტინთან შესახვედრად მოსკოვში მომავალ კვირას გაემგზავრება. Air Force One-ის ბორცვზე ჟურნალისტებთან საუბრის დროს ტრამპმა არ გამორიცხა, რომ შეხვედრას მისი სიძე ჯარედ კუშნერიც დაესწროს. მანვე უპასუხა ომის დასრულების ვადებთან დაკავშირებულ დასმულ შეკითხვას. ჩემთვის ვადა მაშინ არის, როდესაც ეს დასრულდება, ამბობს პრეზიდენტი. მისივე თქმით, გარკვეული სადავო საკითხები ტერიტორიას ეხება და რომ რუსეთი ზოგიერთ საწყის ნაბიჯს დათანხმდა. ისინი დათმობებზე მიდიან, მათი დიდი დათმობა ის არის, რომ წყვეტენ ბრძოლას და აღარ იკავებენ ტერიტორიებს, აღნიშნა პრეზიდენტმა. ომის დასრულების საკითხთან დაკავშირებით ტრამპმა პოსტი Truth Social-ზეც გამოაქვეყნა. მან დაწერა, რომ 28 პუნქტიანი გეგმა, რომელიც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა შეიმუშავა, დაკორექტირდა და მასში ორივე მხარის დამატებითი შეთავაზებები შევიდა. ახლა მხოლოდ რამდენიმე პუნქტია დარჩენილი შეუთანხმებელი. ამერიკის პრეზიდენტი იმედოვნებს, რომ მალე შეხვდება უკრაინელ და რუს კოლეგას. ტრამპის განმარტებით ეს შეთანხმების საბოლოო ეტაპზე მოხდება. და კვლავ საქართველო ხე-ტყის უკანონო მოპოვებისა და ტრანსპორტირების ფაქტი იმერეთში. ჭიათურაში ამოღებულია 3 კუბურ მეტრამდე წითელი ნუსხით დაცული წაბლის სახეობის ხის მასალა. გარემოს დამცველების განმარტებით საქმე სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს შეიცავს. მანქანა დაილუქა, ხე-ტყე ჭიათურის საქმიან ეზოშია გადატანილი. სამართალ დამღვევა წითელი ნუსხით დაცული წაბლის სახეობის სამასალე მერქანი უკანონოდ მოიპოვა, რომლის ტრანსპორტირებასაც სახელმწიფო ნომრის გარეშე ავტოსატრანსპორტო საშუალებით ახორციელებდა. ნებისმიერ სამართალ დამღვევაზე გატარდება მკაცრი სანქციები. თხინვალის დასახლებაში ცენტრალური გზის ორივე მხარე დასუფთავდა. აქციაში თბილსერვის ჯგუფის 40-მდე თანამშრომელი მონაწილეობდა. უწყება კიდევ ერთხელ მოუწოდებს მოქალაქეებს მოათავსონ საყოფაცხოვრებო ნარჩენი მხოლოდ ურნაში და ახსენებს ყველას, რომ სხვადასხვა ტიპის ნარჩენის განთავსების შესახებ დეტალური ინფორმაციის მიღება თბილსერვის ჯგუფის ცხელ ხაზია შესაძლებელი. ძირითადად ნარჩენის განთავსება ხდება მანქანებიდან გადმოკვდებით, ასევე პარკებით ტოვებს მოსახლეობა, როდესაც სახლში მიდის ან უკან ბრუნდება. შესაბამისად, თბილსერვის ჯგუფი პერმანენტულად როგორც ყოველთვის ახორციელებს აქციას დასუფთავების კუთხით. ჩვენი თანამშრომლების საშუალებით მთელს პერიმეტრს გავასუფთავებთ და დავაკვირდებით მიმდინარე ღონისძიებების შედეგად რამდენად შენარჩუნებული იქნება ეს სისუფთავე. მედია წიგნიერების ოლიმპიადაში გამარჯვებულები დააჯილდოვეს. 350-მდე ნაშრომიდან საუკეთესოებად მესტის მუნიციპალიტეტის სოფელ ლახამულასა და ბათუმის პირველი საჯარო სკოლის პედაგოგ მოსწავლეები დასახელდნენ. გამარჯვებულებს კომუნიკაციების კომისიამ მაღალტექნოლოგიური პრიზები გადასცა. გარდა ამისა, სკოლებში მოეწყო მედია ლაბორატორიის საერთო სივრცეც, რომელსაც მოსწავლეები სხვადასხვა პროექტისთვის გამოიყენებენ. აღნიშნული კონკურსი უკვე მეორედ ჩატარდა. წელს გარდა იმისა, რომ შემოვიდა ძალიან ბევრი ნამუშევარი, შემოვიდა ძალიან მაღალი ხარისხის, უპრეცედენტო ხარისხის, ასე ვიტყოდე ნამუშევრები და ყავს 2 გამარჯვებული. მათ წარმოგვიდგინეს ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან კრეატიული შემოქმედებითი ნამუშევარი, არაჩვეულებრივი ბავშვები, რომლებმაც ძალიან მაღალტექნოლოგიური, ასე ვიტყოდე ნამუშევარი წარმოადგინეს. ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის 16 დღიანი კამპანიის ფარგლებში თბილისის სატელევიზიო ანძა ნარინჯისფრად განათდა. თბილისის საკრებულო ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის ყოველწლიურ საერთაშორისო კამპანიას ტრადიციულად წელსაც შეუერთდა. კამპანიის მიზანი ქალთა მიმართ ძალადობის, ოჯახში ძალადობის პრევენციის ხელშეწყობა და ძალადობის მსხვერპლთათვის არსებული სახელმწიფო სერვისების შესახებ ინფორმაციის მიწოდება.
თბილისის სატელევიზიო ანძა ნარინჯისფრად განათ და საკრებულო ყოველწლიურად უერთდება კამპანიას, რომლის მთავარი მიზანიც არის ცნობიერების ამაღლება იმ პროგრამების შესახებ, რომელსაც სახელმწიფო ძალადობის მსხვერპლ ადამიანებს თავაზობს. 16-დღიანი კამპანიის ფარგლებში უამრავი აქტივობა გვაქვს დაგეგმილი. 5 მედალი ტაილანდურ კრივში ევროპის ჩემპიონატზე, 1 ოქრო, 1 ვერცხლი და 3 ბრინჯაო. დავით ქირიას ხელმძღვანელობით ქართულმა ნაკრებმა გამარჯვებულის ტიტული მოიპოვა. საბერძნეთში დასრულებულ კონტინენტურ პირველობაზე დიდხნიანი პაუზის შემდეგ ქართველი ფალავნები პირველად წარსდგნენ. გამარჯვებულები სამშობლოში უკვე დაბრუნდნენ. დიდხნიანი პაუზის შემდეგ მოვახერხეთ და პირველივე შეჯიბრზე მივიღეთ ძალიან კარგი შედეგი. 5 მედალი მოვიპოვეთ 6 მებრძოლისგან, 1 ოქრო, 1 ვერცხლი და 3 ბრინჯაო. ძალიან ყოფილი ვართ გუნდის შედეგით. ჩემი თავით ვეცდები შემდეგ შეჯიბრზე რომ ოქრო მივიღო აუცილებლად. პირველად წავდექით ევროპის ჩემპიონატზე ტაილანდის კრივში, სადაც წარმოდგენილი ყავდა 6 მონაწილე, აქედან 5 მებრძოლი გახდა მედალოსანი, 1 ოქროს მედალი, 1 ვერცხლის მედალი და 3 ბრინჯაოს მედალი მოუპოვეთ ჩვენს ქვეყანას. რითაც ძალიან გახარებულები ვართ და საომავლოდ კიდევ უფრო შედეგების გაუმჯობესებას ვაპირებთ. Asta იყო დღეს კურიერის პირველი გამოშვება, მე 9-მდე უნდა დაგემშვიდობოთ. დროებით.